Kartuli საზოგადოება ცნობილ რეჟისორს მსახიობსა და სცენარის სემშვიდობება 90 წლის ასაკში ნანა მჭედლიძე გარდაიცვალა. ყოველთვის საყვარელი და ცნობილი მერული ასკიზების რეჟისორთან და ერთ-ერთ მთავარ გმირთან ჩაწერილი ბოლო ინტერვიუ მაყურებელმა პირველი არხის ეთერში ერთი კვირის წინ ახა. ნანა მჭედლიძეს ანდერძის მიხედვით ხონისწმინდა გიორგის ეკლესიიდან გამოასვენებენ და ხონშევე დაკრძალავენ რაიონში, სადაც იმერული ესკიზებია გადაღებული. რეჟისორის ოჯახს ცოტახნის წინ პრემიერ-მინისტრმა მიუსამძიმრა. მთავრობის მეთაურმა სამძიმრის წერილი გაავრცელა. Mis filmებს მაყურებელმა ხალხის კინოში არქვა. Რეჟისორის კინო ნამუშევრებს ქართული კინოს ისტორიაში განსაკუთრებული ხმა და ხელწერა გამოარჩევდა. Საკუთარი ფილმებითა და მთავარი გმირებით ნანა მჭედლიძე მაყურებელს საკუთარი ქვეყანა უკეთაჩვენა. Კარგი ვიღაცა იყო და ცოტა ძალიან ნიჭიერი. Თავარი ეს არის და სრულიად თავისებური ხმა ჰქონდა ქართულ კინოში. Სრულიად თავისებური. განსაკუთრებული აღიარება რეჟისორს იმერეთის ცხოვრების ეპიზოდების ამსახველმა ფილმმა მოუტანა, სადაც ნანა მჭედლიძემ იმერელი ბებიის დაუვიწყარი სახე თავად შექმნა. მარიამის შემსრულებელს ვეძებდი, ვეღნახე. დაუსვათ რეჟო, სადაც მას ზუსტი შეგრძნება ჰქონდა ქართული კოლორიტის, ქართული ხასიათის, საერთოდ საქართველოსი. ქალი რეჟისორის კინოხელწერას თითქოს არ ჰგავს. ერთი შეხედვით ფეხბურთზე გადაღებული ფილმი პირველი მერცხალი. კრიტიკამ იგი თავიდან გულგრილად მიიღო, თუმცა აკაგი ბაქრაძის რეცენზიამ შეიძლება ითქვას ფილმის ბედი განსაზღვრა. ფილმი თეირანის კინოფესტივალზე მთავარი პრიზით დააჯილდოვეს. გერასიმოვი მეუბნეოდა, ის თავარიო ამ ფილმში რა მოხიბლა. ყველა არის ის, რომ შენი ქვეყნის გმირები დამარცხებულები არიან. აი როგორ აღიქვეს ეს დამარცხება, რომ აი ეს არის ფილმის გამარჯვება. იმერული ესკიზები პირველი მერცხალი, გასეირნება თბილისში, ჩქარი მატარებელი, უკტავების თეთრი ვარდი. ეს ფილმები იმ დროისათვის უჩვეულო პროფესიის ავტორმა, ქალმა რეჟისორმა გადაიღო და ყველა მათგანში საკუთარი კინო ინტონაცია, ენა მახვილური ხერხები და ხალისი ჩადო. რამდენიმე დღის წინ ქართულმა კინორეჟისორმა, სცენარისტმა და მსახიობმა ნანა მჭედლიძემ 90 წლის იუბილე აღნიშნა.